სანამ პირველი თევზი ანკეს წამოეგება. ზღვის დონიდან 3800 მეტრზე ახვალ. მეათე თავს დახურავ. სანამ გაიხსენებ. გადაიღებს. აღმართს აივლი. სანამ აღმოაჩენ. გათენდება. გზას გაიკვლევ. დაისვენებ. მეტი სიმშვიდისთვის და თქვენი უსაფრთხოებისთვის მთაში, ბარში, სოფელსა თუ ქალაქში, მთელი ქვეყნის მასშტაბით, ეტაპობრივად ვზრდით პატრულის განახლებული ეკიპაჟების რაოდენობას და პატრულირების არეალს. შინაგან საქმეთა სამინისტრო, ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას.